Pushkinze მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებში გაზიფიცირების პროცესი დასრულდა. თბილისის მერმა სამუშაოები ყაზრას გაზისა და განვითარების ფონდის ხელმძღვანელებთან ერთად დაათვალიერა. თბილისის განვითარების ფონდმა პუშკინის ქუჩაზე მცხოვრები 30-მდე ოჯახის სარეაბილიტაციო სამუშაოებისა და გაზიფიცირების შემდეგ საკუთარ სახლებში დააბრუნა. ჩვენ დაახლოებით 160 ოჯახს მოუწესრიგებთ პრობლემებს, რაც საბინაო ფონდთან არის დაკავშირებული ქალაქის ისტორიულ ნაწილში, რაც კომუნიკაციების შეყვანასთან არის დაკავშირებული და ყველა ის პროექტი, რომელიც ხარვეზიანი იყო და გადმოვიბარე წინამართულობისგან იქნება დასრულებული. რეაბილიტაციის პროექტის შედეგად ჩვენ 40 ოჯახამდე თბილისის მაცხოვრებელს და საუბარია პუშკინის ქუჩაზე დაუმონტაჟეთ ხელახლა ბუნებრივი აირი, მთლიანი გაზგაყვანილება და მე მოხარული ვარ, რომ ამ ადამიანებს მიეცათ საშუალება ისარგებლონ ბუნებრივი აირით. ეს ის შემთხვევაა ყველაზე უნიკალური, როდესაც მოსახლეები თავიდანვე არ გავიდნენ, ნაწილ-ნაწილ კეთდებოდა შენობა, დღეს გაზის სამუშაოები დასრულდა და ყველა ოჯახი სრულფასოვნად შევიდა თავის საცხოვრისში.